კოსტარიკის სანაპიროებთან ცურავი მცირე ზომის გემიდან 2 ტონაზე მეტი ოდენობის კოკაინი ამოიღეს. ნარკოტიკული საშუალება 1 კილოგრამიან შეფუთვებში იყო დაფასოებული და მათი რაოდენობა 2000 აღემატებოდა. ადგილობრივი სამართალდამცავების ინფორმაციით დაკავებულია კოლუმბიური წარმოშობის 3 პირი. ოპერაცია საერთაშორისო ნარკოტრაფიკის წინააღმდეგ მიმართული კოსტარიკისა და ამერიკის შეერთებული შტატების ერთობლივი მუშაობის შედეგია. კოსტარიკის უსაფრთხოების მინისტრის განცხადებით ორი ქვეყნის თანამშრომლობის შედეგად ბოლო 10 დღის განმავლობაში 6.7 ტონა, საერთო ჯამში კი მიმდინარე წელს 17 ტონა კოკაინი იქნა აღმოჩენილი.